ამ კამერით ჩემს ძალიან ნებისმიერი მომენტი დავაფიქსირებ და ჩემი განწყობა სხვებსაც გაუზიარო. ჩემი ბლოგისთვის აუცილებელია კამერა ისე იღებდეს, თითქოს მსოფლიო დონის ვარსკვლავებად. Ursasmeni ki çemi mtavari dağmara. Honori, latinuri sitqva da meditürs nishnavs. Elementi ძალიან დიდი ხანი ძლებს. Ჩემთვის გამძლეობა ყველაზე მნიშვნელოვანია. Იმისთვის რომ ყველაფერი მოვესწრო, ბევრი გაჯეტი მჭირდება. Თან ყველა ერთმანეთს რომ უკავშირდებოდეს. Vincitsis ispolops. Ipove honoris oficialuri technica Altashi.